ერთ-ერთი მთავარი კიდე ფასებზე ახდენს გავლენას არის ლარის კურსი, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში სტაბილურია და გამყარების ტრენდს აჩვენებს. გამონაკლისი არ ყოფილა არც გასული კვირა, ნოემბრის მეოთხე სავაჭრო კვირას ბლუმბერგის პლატფორმაზე $1-ის ვაჭრობა 2.74 ღირებულებით დასრულდა, მაშინ როცა სავაჭრო კვირის დაწყებამდე 2.71 თეთრნახევარს შეადგენდა. ეს კი დოლართან მიმართებით ლარის ნომინალური გაცვლითი კურსის 0.36%-იან გამყარებას ნიშნავს. ამ ფონზე წლის დასაწყისიდან დღემდე ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 12.40%-ით არის გამყარებული. სექტემბერში ლარის კურსი 2.25-ით იყო გამყარებული, ოქტომბერში 2.16-ით, მიმდინარე თვეს კი გამყარების მაჩვენებელი 1.96-ს შეადგენს. ლართან ერთად გამყარდა სავაჭრო კალათის მიხედვით შერჩეული ვალუტებიდან უმეტესობა. იაპონური ვალუტის გამყარების მაჩვენებელი 1.36%-ია, ბრიტანული სტერლინგი 1.56%, ევრო კი დოლართან მიმართებით 0.33%-ით %-იან გამყარებას აჩვენებდა. მეოთხე კვირა უფასურდება ჩინური ვალუტა. ნოემბრის მეოთხე სავაჭრო კვირას ივანის ნომინალური გაცვლითი კურსი დამატებით 0.58%-ით გაუფასურდა. შედეგად წლის დასაწყისიდან დღემდე გაუფასურების მაჩვენებელმა 12.77%-ს მიაღწია. რაც შეეხება ვალუტების მერყეობის მაჩვენებლებს, ბრიტანული სტერლინგი გამყარებასთან ერთად კვლავ მაღალ მერყეობას ინარჩუნებს. გასულ კვირას ყოველდღიური ნომინალური გაცვლითი კურსი საშუალოსთან მიმართებით 1.08%-ით იხრებოდა. იენის ყოველდღიური ნომინალური გაცვლითი კურსის მერყეობა საშუალოსთან მიმართებით კი 1.17%-ს შეადგენდა. 0.14 იყო ჩინური ვალუტის მერყეობის მაჩვენებელი, 0.04 და 0.06%-ები კი თურქული ლირის და სომხური დრამის. ამ პერიოდში ლარის ყოველდღიური ნომინალური გაცვლითი კურსის მერყეობა 0.39%-ს უტოლდებოდა. სანგარიშო პერიოდში ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსი სავაჭრო კალათის მიხედვით შერჩეული ვალუტების უმეტესობასთან გამყარდა, კერძოდ რუბლთან მიმართებით 0.76%-ით, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე ჩვენი ეროვნული ვალუტა რუსულ რუბლთან მიმართებით 8.38%-ით არის გაუფასურებული. საპირისპირო ტენდენცია თურქულ ლირასთან მიმართებით, რომელიც თავის მხრივ სულ უფასურდება მეორე წელი აგერ უკვე. გასულ კვირას ლარი ლირასთან მიმართებით 0.41%-ით გამყარდა, 0.29%-ით ასევე გამყარდა ლარი უკრაინულ გრივნასთან და აზერბაიჯანულ მანეთთან მიმართებითაც. რაც შეეხება გაუფასურებას, კვირის განმავლობაში ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსი ყველაზე მეტით 1.25%-ით ბრიტანულ სტერლინგთან გაუფასურდა, რომელიც თავის მხრივ გამყარებას აჩვენებდა. ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური კურსი შერჩეულ ვალუტების უმეტესობასთან გამყარების გამო საბოლოოდ ინდექსიც გამყარდა. გასულ კვირას აღნიშნული ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 0.42%-იან გამყარებას აჩვენებდა, რაც წინა კვირას 0.20%-ით იყო გაუფასურებული. წლის დასაწყისიდან დღემდე ეფექტური გაცვლითი კურსი ჯამში თითქმის 17%-ით არის გამყარებული, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გამყარება თითქმის 25%-ია. ნოემბრის მეოთხე სავაჭრო კვირის განმავლობაში ყოველდღიური ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი საშუალოდ 171.1-იან ნიშნულზე იყო, რომლის მერყეობა წინა პერიოდთან შედარებით სტაბილურია და 0.11%-ს შეადგენს. აგრეთვე გასულ კვირას წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 26.33%-ით არის გამყარებული, რაც წინა კვირის შემთხვევაში 30.21%-ი იყო.